გამარჯობათ, რატომ არ მიკვირს, არ ვიცი, მაგრამ უკვე სააკაშვილის გასაправებლად ლატენტური სიტყვებით გამოდის ეკაბესელია. აი ეს ეკაბესელია ივანიშვილის კოშკში რო ჩულკ გადარღვეული GPT შერბოდა. და ამბობს რომ აი ახლაო როგორი დაბალი ადამიანი უნდა ვიყო, დაბიო, რომ გამოვიდეო და სააკაშვილზე რომ ნიშნის მოგებით ვისაუბრო, რა მნიშვნელობა აქვს პატიმარები, ვინ იქნებაო. ქაბატონო ეკა, თქვენ დარედან დაბიო ადამიანი კი არა. თქვენ ახართ ბოზი. ჩვენ ყველა ვნახეთ ის კადრები, საკუთარი მძღოლი, ალექსანდრე მაკედონელის ცხენივით რო ყავდა, ფეხსა და ფეხშვა ამოდებული. და თქვენ სპირა ცხოვრებას კი არ ვეხები. ღმერთმა დამიფაროს, ერთხელ რაც ვნახეთ, თქვენი ცელულიდიანი ბაყვები საკმარისი იყო, ჩემს ეს ძალიან არაესთეტიკური სანახაობა იყო, მინდა რომ ამაში დავეთანხმო სხვას, ვინც ამბობს, რომ ეს ამაზრზენია, მაგრამ ასეთი მორალის ქალი. ხო გასოთ, ქუთაისში პარლამენტი რო გაიხსნა და მაშინ თამდებობაზე იყავით და ქალი რომ მოგვარდა ეს სცენა არამომდის თვალებიდან, რატომ ხასთა აი ამ პოლიციამო ასე მიქნაო, ასე მიქნო, როგორო ეს ჰუმანური ივანიშვილის პოლიცია ამას იკადრებდა, ჩვენ ხელში ნამყოფი პოლიციაო, რა ხდება, ქალბატონო ეკა, დაბიოობაზე და მდარეობაზე რო არ ვილაპარაკოთ, რამდენმა უნდა გავითვალისწინოთ კიდე თქვენი და თქვენი კრიმინალიშვილის ცხოვრების წესი. დღეს ივანიშვილი მოგეწონება, ხვა სააკაშვილი მოგეწონება, მე გემუნება პოლიტიკური ისე გეცვლება როგორც სექსუალური. არ გვინდა რა, არც ესთეტიკურად ახარ, რო შენი პორნოგრაფიის ხილვით დატკბეს მთელი ერი და არც ისე პოლიტიკურად ახარ დიდი ვირი, ასე რომ კარგად იყავი რა.